სალამი მეგობრებო, მე მისტერ დარჯოვარ, ეს კი ის ბიჭია, რომელიც საშიშ ისტორიებს და შემეცნებით ისტორიებს გვიყვება და გვითხრობს. მოგესალმებით ყველას, დღეს კი გადავწყვიტეთ, რომ უბრალოდ, რა ვიცი, აი გამოჩენილიყავ. ცოტა გამხიარულოთ, ცოტა რაღაცა სიხარული შეგმატოთ და ვინც მეგრული არიცით ყველასთან ბოდიში და ვინც მეგრული იცით, ერთი მეგრული სიმღერა გვინდა რომ შემოგთავაზოთ, რაც იმედი გვაქვს რომ გაგამხიარებთ. მანამდე გამოიწერეთ. ჩვენი დაწერილია. ხო, მანამდე გამოიწერეთ ჩვენი TikTok-ი და გადმოდით YouTube-ზე, სადაც დაგვეხმარებით მართლა რომ კიდევ უფრო მაგარი საინტერესო ვიდეოები შევქმნათ. კი, ეს ნამდვილად გჭირდება და ჩვენ პირობას გაძლევთ რომ მაქსიმალურად დავიხარჯებით და გაგამხიარულებთ ჩვენს გამხიარულებით და რა ვიცი. აი, დრო შევიწერეთ და დავიწყოთ. Tis was qual mat rapide kitoyem mit britsats kilul do gile quanta yukchim buritsats mortkhozuk dos kani mutchel shorshors miruye mugochis gab kuma khuto chimtsmariruye chimtsmariruye ალასი ქიმოსური ხაჭალასი ოსურ მუღოლა ჭალა მუას ბაგაიკეთე ბაგალასი დო ჩვენსი ჩვენსი ხაბალას ქიმოსური ხაჭალას ოსურ მუღოლა ჭალა მუას ბაგაიკეთე ბაგალასი დო სკალი გოლა პირო კოპედაირო კოპედა ჯგილო სკალი გოილვა პირო სკალი გოილვა პირო კოპედაირო სკალი გოილვა პირო კოპედა ჯგილო